მოგესალმებით, მე ვარ ხათუნა ხაბულიანი, ხელოვნებაცოდნე. დღეს ვისაუბრებ პოპ-არტის შესახებ. პოპ-არტი ის თემაა, რომელიც ძალიან პოპულარულია, უმეტესობა იცის ამის შესახებ, უფრო სწორად ბევრმა იცის ამის შესახებ. და პოპ-არტისტული გამოსახულება არის საკმაოდ ადვილი საცნობი, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ თანამედროვე გაჯეტებს პირდაპირ აქვს პროგრამა, სადაც ჩვეულებრივად გადაღებული ფოტო შეიძლება უცებ გადაიყვანოთ პოპ-არტისტული ნამუშევრის სტილში. ეს ერთგვარი თამაშიც არის და აჩვენებს კიდეც პოპულარობას თვითონ ხელოვნების აი ამ მიმართულების, რომელიც მეოცე საუკუნის მეორე ნახევრიდან ხდება განსაკუთრებით პოპულარული, ძალიან მნიშვნელოვანი და განსაზღვრავს ზოგადად ვიზუალური კულტურის სახეს. თუმცა, რა თქმა უნდა, მხოლოდ ესეთ მარტივ გამოსახულებებშიც არ არის საქმე და პოპ-არტი არის საკმაოდ რთული სტრუქტურის მქონე მოვლენა, რომელიც არის დაკავშირებული ისტორიულ, ეკონომიურ, ზოგადად კულტურულ კონტექსტთან, რაც გვაქვს ჩვენ მეოცე საუკუნის 60-70-იანი წლებიდან. თუმცა პოპ-არტის ჩანასახები უფრო ადრე ჩნდება. პოპულარული შთაბეჭდილებით და ცოდნით პოპ-არტი მაინც ამერიკულ მოვლენად აღიქმება, მაგრამ მისი ძირები არის ბრიტანეთში. 2014 წელს Tate Modern-მა გააკეთა ძალიან დიდი ექსპოზიცია. ეს იყო Richard Hamilton-ის რეტროსპექტივა. აქ იყო წარმოდგენილი აი მხატვრის თითქმის ყველა ნამუშევარი, რაც შეუქმნია თავისი მოღვაწეობის განმავლობაში და ეს იყო ძალიან შთამბეჭდავი სანახაობა, რომელიც აჩვენებდა ზუსტად პოპ-არტის წარმოშობის პერიოდს და შემდგომ მის განვითარებასაც. ერთი შეხედვით ყველას დარჩებოდა ის შთაბეჭდილება, რომ ეს ნამუშევრები გავდა ვორჰოლის ან როი ლიხტენშტაინის ნამუშევრებს, მაგრამ ესენი იყო უფრო ადრე გაკეთებული, ვიდრე დაიწყო ვორჰოლისა და როი ლიხტენშტაინის მოღვაწეობა. 1956 წელს ლონდონში Whitechapel Gallery-ში, ესეთი სახელით არის ეს გალერეა, მოეწყო გამოფენა, რომელსაც ერქვა ეს არის ხვალ. და ზუსტად აი ამ გამოფენაზე იყო წარმოდგენილი Richard Hamilton-ის ის კოლაჟი, რომლითაც იწყება პოპ-არტზე დაწერილი თითქმის ყველა წიგნი, ყველა მონოგრაფია. და პოპ-არტზე არის უამრავი კვლევა გაკეთებული, გამოცემული არის უამრავი ტექსტი სხვადასხვა ავტორების თუ სხვადასხვა ესეთ მონოგრაფიების სახით. ეს ნამუშევარი, რომელიც ამ გამოფენაზე იყო წარმოდგენილი და თარიღდება 1956 წლით, ეს არის ცნობილი კოლაჟი, რა ქმნის ჩვენს სახლებს ასე მიმზიდველად და სასურველად. ეს არის აღებული იყო ერთ-ერთი მოდის ჟურნალიდან სათაური, სადაც რეკლამა იყო იქ განთავსებული ასეთი სახელით და რასაკვირველია იყო გარკვეული პროდუქციის რეკლამა, რომლის პრეზენტაციაც ხდებოდა ამ ესეთ პრიალა ჟურნალში. რა ხდება ამ კოლაჟში? იმ ნამუშევარში, რომელიც ითვლება ერთ-ერთ პირველ პოპ-არტისტულ ნამუშევრად.
კოლაჟზე არის ძალიან ბევრი გამოსახულება, აღებული სხვადასხვა რეკლამიდან, სხვადასხვა კინოსა და ჟურნალების სარეკლამო კამპანიებში დაფიქსირებული გამოსახულებებიდან. აქ არის ორი მთავარი პერსონაჟი, არის მამაკაცის ფიგურა და ასევე ქალის ფიგურა, რომლებიც წარმოადგენენ იმ პერიოდისათვის მიღებული სტანდარტების დამაკმაყოფილებელ გარეგნობას. კაცი არის ძალიან გამოკვეთილი მასკულინური ნიშნებით, ქალიც შესაბამისად, უფრო გავს ერთგვარად სტრიპ დანსერსაც. უკანა ფონზე არის მსახური ქალი, რომელიც მტვერსას როტით ალაგებს სახლს. ჩანს სხვადასხვა საოჯახო ნივთები, ტელევიზორი, მაგნიტოფონი, მაგიდაზე დგას გახსნილი კონსერვის ქილა და კედელზე არის პოლიტიკოსის პორტრეტი, ასევე არის ერთ-ერთი ცნობილი ფილმის პოსტერიც. ფანჯრიდან ჩანს კინოს რეკლამა წარწერით, ფილმის სათაურით, რომელიც იმ მომენტში გადის ამ კინოთეატრში. და კიდევ ერთი დეტალი, ჭერზეც არის გამოსახულება, რომელიც ერთი შეხედვით რთულად ამოსაცნობია, მაგრამ რომ დააკვირდებით, ამოიცნობთ, რომ ეს არის პლანეტის ფოტო. რა ხდება ზოგადად ამ კოლაჟში? აქ არის შეკრებილი ის გამოსახულებები, რომელთა რეკლამირებაც ხდებოდა იმ პერიოდისათვის, და ზუსტად ამ კოლაჟში ჩასმული ტელევიზორიც არის პირდაპირი მინიშნება იმ მედიუმზე, იმ მედია სივრცეზე, რომელიც მაშინდელ რეალობას ქმნიდა და რომლის მეშვეობითაც ყველა ოჯახში შედიოდა რეკლამა. ყველა სახლში ნახულობდნენ ამ გამოსახულებას. და ეს რეკლამა, რომელიც განსაზღვრავდა იმ პერიოდის საზოგადოების გემოვნებას, მათ შეხედულებებას, მოთხოვნებს, სტანდარტებს გარეგნობაზე, სტანდარტებს საოჯახო ცხოვრებაზე, მოდელს ზოგადად ადამიანების ცხოვრებაზე, გართობაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს მიწოდებული მზა მოდელი, რასაც ზოგადად რეკლამა აკეთებს. იმ პერიოდისათვის ეს იყო, რა თქმა უნდა, სიახლე. ეს იყო ერთგვარი რეაქცია იმ პროცესებზე, რამც გამოიწვია მედიის განვითარებამ, და იმ მომენტისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ზუსტად ტელევიზორის ყველა სახლში შესვლა, რაც მანამდე არ არსებობდა. და ამ რეალობამ, როცა ტელევიზორი გაჩნდა ყველა სახლში, რა თქმა უნდა, შეცვალა ადამიანთა ცხოვრება და შეცვალა ზოგადად მსოფლიო კულტურა. ზოგადად ეს არის პერიოდი, რომელშიც იწყებენ საუბარს კონსუმერულ პრობლემაზე, სამომხმარებლო საზოგადოებაზე და კაპიტალიზმის უკვე განვითარებულ და გაბატონებულ ძალაუფლებაზე. ამ პერიოდისათვის ხელოვნებაში რაც ხდება, ხელოვნება მხატვრობას გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე მოდერნის, გვიან მოდერნად რაც იწოდება ეს პერიოდი, და ჯერ კიდევ არის ისეთი მიდგომა, სადაც განსაზღვრავენ სხვაობას, გამოკვეთენ სხვაობას მაღალ ხელოვნებასა და დაბალ ხელოვნებას შორის, ელიტარულ ხელოვნებასა და, ასე ვთქვათ, უფრო ესეთი კიჩურ ფორმებს შორის. აი ამ პერიოდისათვის ხსენებული მხატვარი რიჩარდ ჰამილტონი არის წევრი ჯგუფისა, რომელსაც ჰქვია დამოუკიდებელთა ჯგუფი. ეს ჯგუფი 50-იან წლებში შეიქმნა ლონდონში, ლონდონის თანამედროვე ხელოვნების ინსტიტუტში სწავლობდნენ. მისი წარმომადგენლები იყვნენ ლიტერატორები, კრიტიკოსები, მხატვრები და მათი ნოვატორობა რაშიც ჩანდა, თვითონ რა იდეებზეც მსჯელობდნენ და ზოგადად რა კულტურას როგორი კუთხითაც განიხილავდნენ, ეს ნოვატორობა ჩანს ზუსტად იმაში, რომ მათ სერიოზულად დაიწყეს
pop kulturis ganxilva. Seriozulat daiqes reklamis, kinofilmebis, komiksebis temis ganxilva, mati analizi. Es manamde khatrobashi ar xteboda. Da shesabamisat es ukve iqo siakhle. Zustat aem gamopendam romelis Whitechapel Gallery-shi moeqo 1956 წელს ამ ტიპის ნამუშევრები წარმოადგინა და საზოგადოება ცოტა არ იყოს შეცმუნებულის დარჩა. Მათ მოეჩვენათ, რომ საზოგადოების წარმომადგენლებს მოეჩვენათ, რომ ეს ცოტა არ იყოს ზედმეტი სითამამე იყო მხატვრების მხრიდან, რომლებიც აჩვენებდნენ ესეთ ვულგარულ სარეკლამო ფორმებს, აგებდნენ აი ამ გამოსახულებებით თავიანთ ნამუშევრებს. რიჩარდ ჰამილტონს გარდა ამ კოლაჟისა, რა აქცევს ჩვენ სახლებს ასე მიმზიდველად და სასურველად, ქონდა სხვა ინსტალაციაც, რომელიც იყო მხატვრული ინსტალაციის ერთ-ერთი პირველი ფორმა და ისიც აი იყო აგებული ასევე პოპ კულტურიდან აღებული იმიჯებით. იქ იყო ძალიან ცნობილი ფოტო მერლინ მონროსი, სადაც ის აფრიალებული კაბით დგას. იყო ასევე უზარმაზარი გამოსახულება რობოტის, რომელიც იმ პერიოდის პოპულარულ ფანტასტიკურ სერიალის პერსონაჟი იყო და ეს იყო ესეთი აგებული მოცულობითი კონსტრუქცია, რომელიც ერთ-ერთ არქიტექტორთან ერთად შექმნა რიჩარდ ჰამილტონმა და ერთგვარად ახალი ფორმატიც შემოიტანა თვითონ აი ამ საგამოფენო სივრცეში. დამოუკიდებელთა ჯგუფის ეს გამოცდილება შემდგომ განვითარდა, განივრცო სხვადასხვა ხელოვანებთან, გახდა ძალიან პოპულარული თვითონ ეს თემა. Და ზოგადად ყველამ დაიწყო საუბარი პოპ კულტურაზე, რეკლამაზე. აქ ჩნდება უკვე წინაპირობები იმისათვის, რასაც შემდგომ უკვე პოსტმოდერნისტული რეალობის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ნიშნად დაასახელებენ. ეს არის პირობა, როცა ქრება საზღვარი მაღალსა და დაბალ ხელოვნებას შორის, სადაც მაღალი ხელოვნების ნიმუში უპრობლემოდ თანაარსებობს პოპ კულტურის შედარებით დაბალი ხარისხის მასაზე გათვლილ პროდუქციასთან. პოსტმოდერნიზმმა მოიტანა ეს რეალობა, სადაც როგორც მკვლევარები განსაზღვრავენ ხოლმე, ხელოვნება გახდა უფრო დემოკრატიული, გახდა უფრო პლურალისტული და ხელოვნებაში ჩნდება ზუსტად ეს მრავალფეროვნება, სადაც დაშვებული არის აბსოლუტურად ყველაფერი, სადაც შეიძლება ყველანაირი სტილის, ყველანაირი ტენდენციის თანაარსებობა სრულად თანაბარ პირობებში, თანაბარ უფლებიან პირობებში. უშუალოდ პოპ-არტის განვითარება მოსდევს ხელოვნებაში ძალიან დიდსა და გავლენიან ტენდენციას, როგორიც იყო აბსტრაქტული ექსპრესიონიზმი. აბსტრაქტული ექსპრესიონიზმი მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ყველაზე ძლიერი ტენდენცია იყო მხატვრობაში, რომელმაც შექმნა ახალი რეალობა ზოგადად ვიზუალურ ხელოვნებაში და უშუალოდ მხატვრული გამოცდილების გარდა ცვლილება მოხდა უკვე თვითონ სახელოვნებო სივრცის განვითარების არეალის, თვითონ არეალის გაფართოებაში. Თუ პირველი მსოფლიო ომის პერიოდში განსაკუთრებით გააქტუალურებული მოდერნისტული ხელოვნება მეორე მსოფლიო ომამდე მაინც რჩება და ძირითადად მოქმედებს ევროპის ქვეყნებში, ევროპის დიდი ქალაქები არის მოდერნისტული ხელოვნების ცენტრი, მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ეს რეალობა იცვლება
Da abstraktული ექსპრესიონიზმი, რომელიც გვიანი მოდერნის ყველაზე გავლენიან მიღწევად ითვლება, წარმოადგენს სპეციფიკურად ამერიკულ მოვლენას, რომელიც თავისი ბუნებით, თავისი ენერგეტიკული ძაბვით, მასშტაბებით, გაქანებით წარმოადგენს ზუსტად ამერიკის, რა თქმა უნდა, შეერთებულ შტატებს გულისხმობ მის ხასიათს და თვითონ უკავშირდება ზუსტად აი ამერიკულ კონტექსტს. თავისთავად თვითონ მოდერნიზმისათვის სახასიათო რადიკალური განაცხადები ხელოვნების თავისუფლებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ვითარდებოდა მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში და ბლინდებოდა სხვადასხვა ხელოვანის შემოქმედებაში, მაგრამ მოდერნმა მაინც ვერ მიაღწია ისეთ თავისუფლებას, რომელიც უკვე მერე დასაშვები და მისაღები გახდა პოსტმოდერნისტული სიტუაციისათვის. და რაზეც პოსტმოდერნიზმის წარმომადგენლები მუდმივად აკეთებენ ხოლმე კრიტიკულ შენიშვნებს, რომ მოდერნი, მიუხედავად იმისა, მოდერნისტულ ხელოვნებაზე საუბარი, მოდერნისტული ხელოვნება მიუხედავად თავისი განაცხადებისა და თავისი რადიკალური მიდგომებისა, მაინც დარჩა ერთგვარად რაღაცა საზღვრებში ჩაკეტილი და მას ჰქონდა თავისი განსაზღვრული მოთხოვნები ხელოვნებასთან მიმართებაში და შეიძლებოდა არ დაეშვა რომელიმე ისეთი ტიპის ექსპერიმენტი, რომელსაც არ ჩათვლიდა სათანადოდ და შესაბამისად მაშინდელი სიტუაციისთვის. Ну, მაგალითისათვის აბსტრაქტული ექსპრესიონიზმი რახან გახდა ესეთი გაბატონებული მიმდინარეობა, სხვა ტიპის ხელოვნების შექმნა არ ითვლებოდა, ასე ვთქვათ, აი ფარგლებში მისაღებად. აბსტრაქტული ექსპრესიონიზმი უნდა ეკეთებინა მხატვარს, თუ ის წარმოადგენდა ნამდვილ ხელოვანს იმ პერიოდისათვის. ასეთი იყო მაშინდელი საზოგადოებისა და ზოგადად მხატვრული სცენის მიდგომა. აი ამის გამო აკრიტიკებს პოსტმოდერნისტული მდგომარეობა შემდგომ უკვე მოდერნისტულ ხელოვნებას და მაქსიმალურად აფართოებს და ათავისუფლებს სივრცეს, რომელშიც ყველაფრისთვის რჩება უკვე ადგილი. აი ერთგვარი გარდამავალ მდგომარეობად გვიანი მოდერნიდან პოსტმოდერნამდე თვლიან ზუსტად აი ამ ცდელობებს და საწყისებს პოპარტისტული აქტივობებისა. ერთ-ერთი ხელოვანი, რომელიც ზუსტად აი ერთგვარად გარდამავალ პერიოდს ახავს, არის რობერტ რაუშენბერგი, რომელსაც ახასიათებენ როგორც პოპარტის წარმომადგენლადაც, თუმცა ის არის, მას მიაკუთვნებენ ასევე ნეოდადას წარმომადგენელსაც უწოდებენ. ნეოდადა ეს იგივე ფლუქსუსის წარმომადგენლების შემოქმედებას აღნიშნავს ეს სტილი თვითონ, თუმცა ეს სიტუაცია იმ პერიოდისათვის 60-იანი წლების დასაწყისში იყო ძალიან მრავალფეროვანი და ვირტუალური ექსპერიმენტებით და ძალიან რთულია ზუსტად იმ პერიოდში მოღვაწე ხელოვანებზე კონკრეტულად თქვა ისინი ზუსტად რას მიეკუთვნებიან და რას აკეთებენ. Ну, ძირითადად ესეთი განწყობა არის ექსპერიმენტებზე მიმართული და თავისუფლებისაკენ მიმართული, რომ ბოლომდე გაიხსნას და გაარღვიონ ის ჩარჩოები და საზღვრები, თუ მანამდე რამე შეზღუდვას უქმნიდა აი ამ ხელოვანებს. რობერტ რაუშენბერგის პოპარტისტული
ხელოვნე ბადი ის ნამუშევრები რომლებიც პოპარტის ნიშნებს ატარებენ რა თქმა უნდა იღებენ გამოსახულებებს ისევ პოპკულტურიდან მისი ნამუშევრებიც არის ერთგვარი ესეთი კოლაჟები თუმცა მას კიდევ განსხვავებული ფორმატი შემოაქვს რომელსაც ასამბლაჟებს უწოდებენ ეს არ არის მხოლოდ ერთ სიპრტყეზე გაკეთებული კოლაჟი ეს არის სამგან ზომილებიანი ზოგჯერ შეიძლება ტილოზე იყოს სხვადასხვა ფაქტურის სხვადასხვა ფრაგმენტები რომელიც ქმნის თვითონ ამ კოლაჟს და პლუს კიდევ ამას დამატებული კონდეს რაიმე საგანი მას ძალიან უყვარდა სხვათაშორის აი ფიტულების ჩართვა ნამუშევრებში. ანუ არის ერთი მისი ძალიან ცნობილი ნამუშევარი, რომელსაც ბეჭედი ჰქვია და ეს არის ინსტალაცია, რომელიც იატაკზე დადებულ ტილოს წარმოადგენს, რომელიც არის კოლაჟი, კოლაჟს დამატებული აქვს სამგანზომილებიანი ნაწილი, ეს არის მანქანისაბურავი და მანქანისაბურავში არის ჩასმული თხის ფიტული. ეს ასამბლაჟები ერთგვარი გამოცანა ნამუშევრებია, რომლის გააზრებისასაც მუდმივად ეძებენ ხოლმე, რომ იქ შეიძლება რამე კოდები იყოს, თუმცა არ არსებობს არანაირი ესეთი გასაღები, როგორ ხდება ამითი, ასე ვთქვათ, ამ გაშიფრა აი ამ კოდებისა. ერთი შეხედვით კი ძალიან ადვილად დასანახია, რომ ეს კომპოზიციები არის აგებული ზუსტად მედიიდან, ან ზოგადად გარე სივრციდან აღებული სხვადასხვა გამოსახულებებით. და თვითონ რაუშენბერგი ნიუ-იორკს ქალაქს ძალიან აფასებდა იმ თვალსაზრისით, რომ ნიუ-იორკი იყო სავსე ზუსტად აი ამ მზა არტეფაქტებით და ეს იყო, ასე ვთქვათ, დატვირთული კონტეინერი სხვადასხვა ready-made-ებით, რომელთაგანაც ნებისმიერ ხელოვანს შეეძლო აეღო, რაც მას მოესურვებოდა თავისი მხატვრული გზავნილების ასაგებად და ესარგებლა ზუსტად ამით, ანუ მზა მასალით. თვითონ რაუშენბერგი გარდა ამ ესეთი პოპარტისტული მიმართულებისა, ასევე როგორც აღნიშნე კიდევ სხვა გზავნილებსაც სხვა სტილში და სხვა კონტექსტებიდანაც აკეთებდა თვითონ ამ მხატვრულ გზავნილებს და მუშაობდა სხვადასხვა ფორმატებში, ну, როგორც იყო, ვთქვათ, იგივე პერფორმანსი ან არტისტული აქცია. ერთ-ერთი მისი ყველაზე გახმაურებული რადიკალური აქცია იყო ცნობილი მხატვრის აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის წარმომადგენლის ვილემ დე კუნინგის ნამუშევრის წაშლა. ეს ნამუშევარი უშუალოდ თვითონ ეკუთვნოდა რაუშენბერგს და ეს იქცა ძალიან გახმაურებულ მოვლენად, როდესაც მან დაიწყო ამ ნამუშევრის წაშლა. კუნინგის წაშლა, ესე ეწოდებოდა ამ აქციას, რომელზეც უამრავი ინტერვიუა ჩაწერილი და მედიამ განიხილა სხვადასხვა მხრიდან. ეს ითვლებოდა ერთგვარ სიმბოლურ აქტად, როცა უკვე დასრულდა აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის ხანა. აბსტრაქტული ექსპრესიონიზმისა, რომელიც იმ პერიოდისათვის იყო უკვე აღიარებული, უკვე ესეთი დადასტურებული და დომინანტური მიმდინარეობა. მისი წარმომადგენლები თითქმის ყველა ცოცხლები და წარმატებულები იყვნენ და ძალიან დაფასებულები და ეს იყო უკვე საზოგადოების მხრიდან მიღებული მიმდინარეობა, რომელიც ფასდებოდა და საზოგადოების მხრიდან როგორც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და დომინანტური მიმდინარეობა. დანარჩენ წარმომადგენლებს ხატრობისა, რომლებიც არ ქვდნენ აბსტრაქტულ
expressionism, Rasakurvelia Kondats, Homos Azrebebida, Nazi protests Gamot Kavda, Isetim Hatrovis Arom Levits, Magalita Realist Un Hatrovas Aketev, Pigurati Un Hatrovas Knine, Tazalian Gargim Hatrovirnen, Ismat Arkondat, Iseti. Web irobebi da isetive aghiareba rogorc tvkat abstraktul ekspresionizms da es ertqvar eset aratanabar pirobebshi aqenebda im periodis mkhatrobs da nu shesabamisat mat kondat kidets garkveuli protestis gurtnobats da aseve ისინი ცდილობდნენ მოეძებნათ გზა იმისათვის, რომ მათი ხელოვნებაც, მათი ნამუშევრებიც ყოფილიყო წარდგენილი და დაფასებული სხვა აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის გვერდით. პოპ-არტის განვითარება, რა თქმა უნდა, კულმინაციურად მაინც ამერიკულ ვერსიაში ჩნდება. Ამერიკულ ვერსიაში ავლენს თავს და ეს რასაკვირველია უკავშირდება უკვე ენდი ვორჰოლის სახელს. ენდი ვორჰოლი არის მეოცე საუკუნის იკონური ფიგურა ხელოვნებაში, არა მარტო ხელოვნებისათვის, ზოგადად თვითონ ის ეპოქის ნიშანიც კი გახდა მეოცე საუკუნის ბოლოსთვის. განსაზღვრელი იმ ეპოქის სტილის, ცხოვრების სტილის ზოგადად და მან მოახდინა ძალიან დიდი გავლენა ზოგადად იმ პერიოდის კულტურაზე და შესაბამისად გავლენები მისი ავლენს თავს თანამედროვე ხელოვნების სხვადასხვა მიმართულებებშიც. ვორჰოლი ასოცირდება თვითონ უშუალოდ ნიუ-იორკის არტ სცენასთან 60-70-იანი წლებიდან და მისი სტუდია სახელად ფაბრიკა ხდება ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და მიმზიდველი სახელი იმ პერიოდის ახალგაზრდობისთვის და არა მარტო ახალგაზრდობისთვის. რეალურად ის 60-იანი წლების 60-70-იანი წლების ნიუ-იორკის სიმბოლოთ იქცა და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ჩადიოდა, ხელოვნების წარმომადგენელი, რომელიც ჩადიოდა ნიუ-იორკში ამ დროისათვის, მისთვის ჩვეულებრივი ამბავი იყო, რომ ის აუცილებლად უნდა მისულიყო ამ ცნობილ ფაბრიკაში და ენახა ის სიტუაცია, რომელიც ასე პოპულარული იყო და ასე გავლენას ახდენდა ზოგადად იმ პერიოდის მიმდინარეობებზე. ეს ეგრეთ წოდებული ფაბრიკა, სტუდია ნიუ-იორკის ცენტრში რამდენიმე ადგილას იყო სხვადასხვა პერიოდებში, ნუ ის ქირაობდა სხვადასხვა სივრცეებში აი ამ სტუდიას და ძირითადად სამი ადგილი იყო გამოცვლილი ამ პერიოდში. ეს არის სადღაც 70-იანი წლებიდან 80-იანების დასაწყისამდე. და ამ სტუდიის ფაბრიკის სივრცეში შეიქმნა ძალიან ბევრი ნამუშევარი, უშუალოდ თვითონ ვორჰოლის და არა მარტო ვორჰოლის. აქ მუშაობდა იმ პერიოდისათვის ძალიან პოპულარული ჯგუფი, როგორც იყო Velvet Underground. და აქ იყო ექსპერიმენტული სტუდია, იღებდნენ ექსპერიმენტულ ფილმებს და ერთგვარ კლუბის ვერსიასაც წარმოადგენდა, სადაც ახალგაზრდობას ძალიან უყვარდა გართობა და თვითონ ამ სიტუაციის მონაწილედ ყოფნა, რაც იქ იქმნებოდა ხოლმე იმ სივრცეში. რეალურად ეს იყო ის მდგომარეობა, რასაც ეგრეთ წოდებულ ტუსოვკას უწოდებენ და ნიუ-იორკის ტუსოვკას განსაზღვრავდა ზუსტად ვორჰოლი თავისი იმიჯით, თავისი არტ აქტივობებით, სხვადასხვა მიმართულებით, მრავალფეროვნებით და რაც სიახლე, რაც მან შემოიტანა, ეს იყო პირდაპირ დაკავშირებული თვითონ მის კარიერასთან,
ან მისი კარიერის ესეთ უეცარ განვითარებასთან და უეცარ წარმატებასთან რამაც აჩვენა თვითონ აი ამ ადამიანის შესაძლებლობები და მისი ნიჭი ის რომ მან შეძლო სარეკლამო სტუდიის ილუსტრატორიდან გადაქცეულიყო სტილის სახეთ იკონურ ფიგურად და მისი გავლენები, მისი გამონათქვამების, მისი ქცევების და იმ ცვლილების, რომელიც თქვათ მან შემოიტანა, ეს ამ ცვლილების შედეგები შემდგომ უკვე გადაფარავს და შეეხება მთლიანად მთელ არტ სამყაროს. Ну, რა ცვლილებებზე არის აქ საუბარი? პირველ რიგში, რითიც ვორჰოლი არის გამორჩეული და რითიც მან შეცვალა თვითონ არტ სამყარო, ეს არის დამოკიდებულება ნამუშევრის გაყიდვის თემასთან. მანამდე ეს რასაკვირველია ყველა ნამუშევარი იქნებოდა იმისათვის, რომ ის უნდა გაეყიდათ, ან იქნებოდა დაკვეთით. ეს იყო ყოველთვის პროდუქცია, რომელსაც თავისი მომხმარებელი ყავდა. მაგრამ ამაზე საუბარს თითქოს ყველა ერიდებოდა. ეს იყო მაინც დაკავშირებული უფრო არა პირდაპირი გაგებით ბიზნესთან, არამედ ეს იყო უფრო ესეთი საგანმანათლებლო და ერთგვარი მეცენატური დამოკიდებულება უშუალოდ თვითონ ხელოვნებასთან. ვორჰოლი ამბობს, რომ ხელოვნება არის ყველაზე კარგი ხელოვნება, ეს არის ბიზნესი და ფულის კეთება, ეს არის ყველაზე კარგი ხელოვნება ასევე. ვორჰოლის ეს გამონათქვამი, რა თქმა უნდა, ჟღერს ერთგვარად ცინიკურათაც, თუმცა მას მხოლოდ ეს ერთი მნიშვნელობა არ აქვს, ის ძალიან ზუსტად აჩვენებს იმ სამყაროს და იმ ეპოქას, რომელშიც ის იწყებს მოქმედებას და მოქმედებას იწყებს ის რომ სრულიად რეალიზებული ხდება ეს მისი გამონათქვამები მისივე ცხოვრებაში. ანუ ის აკეთებს ნამუშევრებს, რომლებიც ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენენ თავის თანამედროვეებზე. სადაც ნამუშევრებში სადაც არის ერთგვარი მინიშნება, ცინიკური დამოკიდებულებაც კი და კრიტიკაც ზოგადად სამომხმარებლო მიდგომისადმი, იმ საზოგადოების კრიტიკაც და ასევე აროგანტული მიდგომაც, რომელიც ფეტიშებზია მიმართული და რომელსაც აქვს მოთხოვნილება შექმნას ეს ფეტიშები, მიუხედავად ამისა, რომ ეს ნოტები იგრძნობა მის ნამუშევრებში და აშკარაც არის და თავის გამონათქვამებში ამას გამოხატავდა კიდეც. მიუხედავად ამისა, ეს ნამუშევრები არის ძალიან მოთხოვნადი და საზოგადოება არ ინანებს არანაირ თანხას იმისათვის, რომ გახდეს ესეთი ამ ნამუშევრების მფლობელი, ვორჰოლის ნამუშევრების კოლექციონერი. ის არის ძალიან ცნობილი, კარგი ნიჭიერი ხელოვანი და პარალელურად არის ძალიან კარგი ბიზნესმენი, რომელსაც აქვს უნარი, აი რასაც promotions უწოდებთ და ახერხებს იმას, რომ გააკეთოს თავისი, არა მარტო თავისი საკუთარი ნამუშევრების პოპულარიზაცია, მისი წარდგენა საუკეთესო მხრიდან, არამედ ასევე წარადგინოს სხვებიც. აი ის თავის სტუდიაში გამოსცემდა ჟურნალს ინტერვიუს, ეს ძალიან ცნობილი ჟურნალი იყო და საოცარი ეფექტით გამოირჩეოდა ეს ჟურნალი. შეიძლებოდა სრულიად უცნობი ადამიანი წარედგინა ამ ჟურნალს, მის გარეკანზე იმ პერიოდისათვის უცნობი ადამიანი აღმოჩენილიყო და ძალიან მალე ის ხდებოდა ის, რასაც სელებრიტებს უწოდებენ, ძალიან პოპულარული ვარსკვლავი ამ სამყაროსი. ერთ-ერთი მისი აღმოჩენიდან, რომელიც მართლა ვარსკვლავად იქცა, ძალიან ცნობილი სახელები ბევრია, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული არის ბასკია.
ხელოვანი, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს, რომ მართლა არის ვორჰოლის სტუდიის პროდუქტი, მისი, ასე ვთქვათ, აი ამ უნარების შედეგი, რომლითაც მას შეეძლო, რომ ესეთი უცნობი ნიჭიერი ადამიანი გადაექცია უცებ ვარსკვლავად. ასე მოხდა ზუსტად ბასკიას შემთხვევაში. ბასკიას ნამუშევრებს უფრო ექსპრესიონისტულ მხატვრობად განიხილავენ, თუმცა პოპ-არტის ელემენტები იქაც არის, თუ პოპ-არტის ელემენტებად ჩვენ ჩავთვლით გრაფიტის თემას. აი პოპ-არტს აქვს სხვადასხვა ინტერესები, როგორც უკვე აღნიშნე, ზოგადად პოპ-კულტურის მიმართ და პოპ-კულტურის ერთ ნაწილად თუ ჩავთვლით გრაფიტის, პოპ-არტის გარკვეული წარმომადგენლები ასევე მიმართავენ ხოლმე გრაფიტის და იმ გზავნილებს იყენებენ თავიანთი ნამუშევრებისათვის, რომელიც ქუჩის ხელოვნებაში გვხვდება. Ну, ასე მოხდა ბასკიას შემთხვევაშიც. Გარდა ბასკიასი ასევე ძალიან პოპულარული გახდა ხელოვანი კით ჰარინგი, რომელიც პოპ-არტის კიდევ განსაკუთრებული და სრულიად სხვა ტიპის წარმომადგენელი არის ვიდრე ვორჰოლი, თუმცა მათი ესეთი სხვადასხვა თანამშრომლობითი პროექტები, სხვადასხვა რეკლამებში ერთად გამოჩენა, რა თქმა უნდა, კით ჰარინგის პოპულარობას კიდევ უფრო ზრდიდა. კით ჰარინგი ქმნიდა პოპ-არტის იმ ტიპის ვერსიას, სადაც ძირითადი აქცენტი იყო გაკეთებული ყველასთვის გასაგებ და ყველასთვის მისაწვდომ გამოსახულებაზე. ანუ ისაკეთებდა ისეთ ნამუშევრებს, რომელიც ერთი შეხედვით ნაივურადაც გამოიყურებოდა, შეიძლება არქაულ ჩანახატების ასოციაციებსაც იწვევდა, შეიძლება ესეთი ბავშვების ბავშვის დახატულსაც გავდა იმ თავისი ზუსტად ნაივურობით, უშუალობით, მაგრამ მისი მესიჯები იყო ძალიან მკაფიო, ძალიან პოპულარული და ძალიან ესეთი პოზიტიურად მიღებული ზოგადად საზოგადოების მხრიდან. მისი მიდგომაც იყო ზუსტად ესეთი საუბარი საზოგადოებასთან ვიზუალური გზავნილების მეშვეობით. ერთ-ერთ ინტერვიუში ის ამბობს, რომ პირველად ხატვა მომინდა იმ მომენტიდან, როდესაც მეტროში შევნიშნე ერთი შავი კედელი, სადაც ვიფიქრე, რომ აი აქ ალბათ ეს კედელი გათვლილი იყო სარეკლამო აბრისათვის და ამ კედლის დანახვაზე ვიფიქრე, რომ ის ითხოვდა, ასე ვთქვათ, რაღაცა ნახაც და ასე დაიწყო მან შევსება აი ამ სიცარიელებისა თავისი ნამუშევრებით. კით ჰარინგიც საკმაოდ დრამატული ბედის ადამიანი აღმოჩნდა, ის საკმაოდ ახალგაზრდან გარდაიცვალა შიცით გამოწვეული პრობლემებით, შიცით გამოწვეული გართულებით ჯანმრთელობისა. Да, ეს თემა, რომელიც მაშინ ჯერ კიდევ ტაბუდადებული იყო, სხვადასხვა ხატულ გზავნილებში ჩანდა ხოლმე კით ჰარინგის ნამუშევრებშიც და ის ასევე სხვადასხვა ესეთ კოლექტიურ აქციებსაც აწყობდა ხოლმე, სადაც იწვევდა თუნდაც ბავშვებს და სხვა მსურველ ადამიანებს, სადაც ისინი აკეთებდნენ საკმაოდ დიდი მასშტაბის დიდ ნამუშევრებს, შეიძლება და ეს სტრიტ არტის ვერსიაც ყოფილიყო. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი პოპ-არტისა, მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, რომელიც პოპ-არტის ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემას განავითარებს, ეს არის კომიქსის თემა და როი ლიხტენშტაინი. პოპკულტურიდან ის იღებს ზუსტად კომიქსების თემას და მუშაობს აი ამ მიმართულებით. ერთი შეხედვით ეს ჩვეულებრივი კომიქსის ფორმატში გაკეთებული ჩანახატებია, მაგრამ არის შეცვლილი მედიუმი. არის გადატანილი, თქვათ, იგივე
ფერწერაში და აი ის ეფექტი, რაც თქვათ, მედიუმის შეცვლით შეიძლება იყოს მიღწეული, არის ძალიან შთამბეჭდავი და ნამდვილად სხვა ენერგეტიკულ ძაბვას იძენს, როდესაც იმ გამოსახულებას, რომელიც არის ნაბეჭდი იმ ტიპის ქაღალდზე, რომელზეც ზოგადად კომიქსებს ბეჭდავენ ხოლმე, ეს ერთგვარი ესეთი იაფასიანი ქაღალდია და თავისი სპეციფიკური ბეჭდვის ეფექტები აქვს. აი იმ ეფექტის გადატანა უკვე სხვა მედიუმებში, რა თქმა უნდა, ცვლის თვითონ აი ამ გამოსახულებას და იძლევა იმ ეფექტს, იძლევა იმ იდენტობას, რაც აქვს ლიხტენშტაინის ნამუშევრებს. მისი ერთ-ერთი განსაკუთრებით ცნობილი ნამუშევარი ეს არის პოპ-არტის კომიქსის სტილში გაკეთებული ჩანახატი, სადაც რომელიც თითქოს ფეთქებას აჩვენებს და აფეთქების ცენტრში არის მოქცეული დიდი წარწერა პოპ. აი ამ ნამუშევარს ხშირად თვლიან ხოლმე, რომ ეს არის სიმბოლო ზოგადად პოპ-არტის და იმ გავლენისა, რაც მოახდინა პოპ-არტმა ზოგადად იმ პერიოდის კულტურაზე. ის შემოვიდა როგორც ფეთქება და აჩვენა, ასე ვთქვათ, დაშალა თითქოს რაღაცა წესრიგში მოქცეული სამყარო და აჩვენა მისი მრავალფეროვნებას და დიდი შესაძლებლობებიც. სხვათაშორის ერთ-ერთ 60-იან წლებში გადაღებულ ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ფილმში, ეს არის მიქელანჯელო ანტონიონის ზაბრისკი პოინტ, ეს ცნობილი ბოლო სცენა, სადაც ზუსტად ეს ფეთქება ხდება და იმას მოყვება ესეთი ერთგვარი ვიდეო არტის სტილში გაკეთებული ფრაგმენტი. ეს ბოლო ნაწილიც განიხილება ხოლმე, უკავშირდება რაღაცნაირად თვითონ პოპ-არტის სიტუაციას და პოპ-არტის წარმოშობის კონტექსტებს, იმ განწყობას, რაც თქვათ მაშინ ხდებოდა. და ხდებოდა კონსამერული საზოგადოების, სამომხმარებლო საზოგადოების კრიტიკა, რადიკალურად განწყობილი ახალგაზრდები, სექსუალური რევოლუცია, ჰიპების თემა, ბიტნიკური ხელოვნება, ბიტნიკური პოეზია, ეს ყველაფერი ერთად აჩვენებდა იმ დიდ დაძაბულობას, რასაც ეს ეპოქა თვითონ თავისთავში მოიცავდა და განსაზღვრავდა ზოგადად მერე თვითონ ამ ეპოქის სტილს. პოპ-არტი მრავალი სახით განვითარდა, ანუ ის არ არის მხოლოდ ადვილად ამოსაცნობი, მკაფიო, ფერადი, კაშკაშა, თვალისთვის სასიამოვნო და ესეთი მისაღები გამოსახულებები, მიმზიდველი გამოსახულებები, რომელთაც ძალიან ადვილად აღიქვავს ადამიანი, მიუხედავად იმისა, აქვს თუ არა მას გარკვეული ცოდნა და ხელოვნებაში. ანუ ეს არის იმ ტიპის ნამუშევრები, რაც არ ითხოვს განსაკუთრებულ მომზადებას და თვალი მას ადვილად აღიქვამს. მაგრამ რა თქმა უნდა, პოპ-არტის სხვადასხვა წარმომადგენლების ნამუშევრებში ეს შინაარსები განსხვავებულია და განსხვავებული ინფორმაციული და გამოცდილებითი კოდები არის აქ ჩადებული. ყველა ხელოვანი თავისებურად განიცდის და თავისებურად გამოხატავს აი პოპ-არტის თემას თავის ნამუშევრებში, ისევე როგორც მაგალითად ისე განსხვავებულად, როგორადაც როი ლიხტენშტაინი აკეთებს, რომელიც განსხვავდება ვორჰოლისაგან, ან თუნდაც ჯასპერ ჯონსი, რომელიც სხვადასხვა განსაზღვრებებით ზოგჯერ ის მოიხსენიება როგორც მინიმალისტად, ან აბსტრაქტული ხელოვნების წარმომადგენლად, მაგრამ მას აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი თავის შემოქმედებაში, რომელიც ზუსტად პოპ-არტისტულ ცნობიერებას აჩვენებს და აქ მას რამდენიმე თემა აქვს სულ. ეს არის დროშები, არის სამიზნეები, ანუ პოპ-კულტურიდან აღებული აი ეს გამოსახულებები, რომელთა
ინტერპრეტაციას ისაკეთებს თავისი მხატვრული ვერსიებით. პოპ-არტის გავლენა, როგორც აღნიშნე, გავრცელდა საერთოდ მთელ მსოფლიოზე. ეს ბრიტანეთსა და ამერიკაში დაწყებული მოძრაობა მერე მიღებული და პოპულარული ხდება ევროპისა და აზიის სხვა ქვეყნებშიც. Ну, იაპონიაში ხდება განსაკუთრებით ინტერესი ამ მიმართულების საკენ და იქნება ასევე ძალიან საინტერესო და განსხვავებული ნამუშევრებიც. ხა, უშუალოდ თვითონ უორჰოლის სტუდიას რაც შეეხება, არსებობს ბევრი დოკუმენტაცია საკმაოდ, რამდენიმე ცნობილი ფოტოგრაფი მუშაობდა ამ სტუდიის დოკუმენტაციაზე და სადაც სრულად არის წარმოდგენილი ამ დოკუმენტაციების წყალობით სრულად არის წარმოდგენილი ის სიტუაცია, ის პროცესები, რაც მაშინ მიმდინარეობდა და რაც მაშინ ხდებოდა ამ ცნობილ ფაბრიკაში და ფაბრიკის გარეთაც. ერთ-ერთი ესეთი დოკუმენტაცია ეკუთვნის ფოტოგრაფს, ეს არის ნედ ფინკელშტაინი, რომელსაც ასე გამოცემული აქვს ალბომი ფაბრიკის ისტორიიდან. თვითონ ამ ალბომის დიზაინიც სრულად იცავს და მიყვება ამ სტილს, უორჰოლის სტილს, მისი სახასიათო ვერცხლისფერი, ან ესეთი ქიმიური ჟოლოსფერი აქ არის გამოყენებული და ნუ ძირითადად შავ-თეთრია თვითონ ალბომი და წინა სიტყვა ვაში არის აღწერილი ის სიტუაცია, რაც ხდებოდა ზუსტად ამ ფაბრიკაში. და არის ესეთი კომენტარიც, რომ იქ ერთი შეხედვით თითქოს არაფერი მნიშვნელოვანი არ ხდებოდა. Ну, ეს იყო ჩვეულებრივად, ეს ადამიანები მიდიოდნენ, მოდიოდნენ, რაღაცა ახალი იყო შეხვედრები, რაღაც საუბრები, ყოფითი დეტალები, მაგრამ იქ შესული ადამიანები თითქოს ექცეოდა რაღაცა ერთგვარი ესეთი მაგიის გავლენის ქვეშ და თითქოს ის რაღაცა, ეს მაგია იყო გადამდები ყველასთვის და ყველას აერთიანებდა. ის ქმნიდა აი ამ ატმოსფეროს, რომელიც ასე იზიდავდა იმ პერიოდის საზოგადოებას და ინტერესს უქმნიდა მათ. ეს ერთგვარი მოდელი თვითონ აი მისი სახელოვნებო სივრცისა, ну, შემდგომ უკვე ძალიან მოდური გახდა და გავრცელდა ძალიან ბევრგან. ხა, თვითონ უორჰოლის შესახებ დაწერილ ტექსტებზე, ტექსტებში მასზე ბევრი რამეა დაწერილი და თვითონაც აქვს დაწერილი ტექსტი ენდი უორჰოლის ფილოსოფია ადან ზეტამდე. რა თქმა უნდა, რედაქტორისა და დამხმარე წერალთან ერთად, სადაც აღწერილი არის მისი ყოველდღიურობა და ეს წიგნიც გახდა მისი იმიჯის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გამსაზღვრელი. თვითონ ტექსტებსთან დაკავშირებით, რაც მინდოდა მეთქვა, ერთ-ერთი ყველაზე კარგი ინტერპრეტაცია ეკუთვნის ბოდრიარს. და ბოდრიარის ტექსტი ძალიან საინტერესოდ განსაზღვრავს უორჰოლის შემოქმედებას და ძალიან ზუსტ დეფინიციას აკეთებს იმისა, თუ რას აკეთებს უორჰოლი თავისი გამოსახულებებით, რა ტიპის იკონოგრაფიას ქმნის ის. ის იღებს პოპკულტურის ყველაზე პოპულარულ, ყველაზე ცნობილ სახეებს და ეს არის, ეს სახეები არიან ნაწილი და პროდუქტი ზოგადად შოუ-ბიზნესის. ეს არის რეკლამის სახეები, სადაც სრულიად ერთი ღირებულება აქვს: მერლინ მონროს, კოკა-კოლის ბოთლს, კემბელის სუპს, ელვის პრესლის, ჟაკლინ კენედის და ასე შემდეგ. ანუ აქ
ეს არის, ასე ვთქვათ, მოწოდებული როგორც პროდუქცია, რომლის ტირაჟირება შეიძლება და მას ჰქონდა ზუსტად ეს მანერა, სადაც ვთქვათ, ეს გამოსახულებები შეიძლებოდა ტირაჟირებულად წარმოედგინა. შოუ ბიზნესი, რომელიც ქმნის აი ამ ფეტიშებს, რომლითაც ის წარმატებულად მოქმედებს, კომერციულად წარმატებულად მოქმედებს და რომლითაც ის манипулируებს, ახდენს ზოგადად საზოგადოების манипуляციას, იმ საზოგადოებისა, რომელიც დამოკიდებული არის ზუსტად აი ამ ფეტიშებზე და მას აქვს მოთხოვნილება შექმნას და იყიდოს კიდეც და ფული დახარჯოს კიდეც აი ამ ფეტიშებისათვის. ესეთი ორმაგი მდგომარეობა, რომელიც, რა თქმა უნდა, არ არის ადვილად გადმოსაცემი, ზუსტად აი ამაზე საუბრობს ბოდრიანი თავის ტექსტში, რომ ის ახდენს, ვორჰოლი ახდენს აჩვენოს მაქსიმალურად ზუსტად და სრულად აჩვენოს ზედაპირულობა. ის აჩვენებს მხოლოდ ზედაპირს, რომლის უკან არანაირი შინაარსი არ არის. ის აჩვენებს პრიალა ზედაპირს და ამას აკეთებს ისე, რომ დრამატულადაც გამოიყურება ეს ერთგვარი სიცარიელე, თუმცა გარეგნულად ეს არის ძალიან ეფექტური და ძალიან შთამბეჭდავი გამოსახულება. და როგორც ბოდრიარი ამბობს, ვორჰოლი ქმნის ხატებს, რომლებიც ანათებენ ნეონის განათებით. ვორჰოლის გამოსახულებები, ეს არის სიცარიელე, ეს არის ზედაპირი. ახლა თვითონ ვიზუალური დიზაინის თვალსაზრისით ის რასაც ქმნის, როგორ იმიჯებსაც აკეთებს, მან იპოვა ძალიან ეფექტური და მარტივი ხერხი მაგალითად პორტრეტების გასაკეთებლად. აი ეს ცნობილი პორტრეტები, რომელიც ყველამ იცის, ნუ ეს იგივე მერლინ მონრო, ელიზაბეთ ტეილორი, ან ჟაკლინ კენედი და ასე შემდეგ, ნუ თითქმის ყველა ეგრეთ წოდებული სელებრიტი, რომელთა პორტრეტები მას აქვს გაკეთებული, აგებულია ძალიან მარტივი სტრუქტურით. ის საფუძვლად იყენებს ფოტოს, იღებს ფოტოს, რომელიც გადაყავს შემდგომ, ნუ აკეთებს ეგრეთ წოდებულ პრინტებს სხვადასხვა ფაქტურისა, სხვადასხვა რაოდენობის და შემდგომ მასზე იწყებს ხატვას და ის აკეთებს ამას ძალიან ფართო, ესეთი ფერადი მკაფიო ლაქებით. შედეგად ვიღებთ პორტრეტს, რომელიც ძალიან ეფექტურად გამოიყურება და ამ პორტრეტების ყველაზე დიდ მიმზიდველობას იმაში ხედავდნენ ხოლმე, რომ ამ პორტრეტებს არ ჰქონდათ ასაკი. როგორი, ასე ვთქვათ, რომელი ასაკისაც არ უნდა ყოფილიყო მასზე გამოსახული ადამიანი, ის გამოიყურებოდა ძალიან ეფექტურად და ესეთი ასაკის მიღმა მყოფ პორტრეტად. ამ ტიპის პორტრეტები ძალიან პოპულარული გახდა მისი კარიერის დასაწყისშივე და ის იმ პერიოდისათვის საკმაოდ ძვირად იყიდებოდა და ყველა ცნობილი ადამიანი უკვეთავდა ხოლმე მას და ერთგვარ ესეთ მოდათაც იქცა, რომ აუცილებლად ყველას უნდა ჰქონოდა ვორჰოლის მიერ შესრულებული პორტრეტი. გავლენა თვითონ ვორჰოლისა და ზოგადად პოპ-არტის გამოცდილებისა არის ძალიან დიდი და შემდგომ უკვე პოპ-არტის სივრცეში გაკეთებული აღმოჩენები სხვადასხვა ხელოვანის მიერ მიღებული ესეთი მხატვრული ხერხები, რა თქმა უნდა, უფრო განივრცო და მისი გავლენები არის აბსოლუტურად ყველგან, მედიაში, რეკლამაში, საერთოდ ვიზუალური კულტურის ნებისმიერ გამოვლინებაში. პოპ-არტი ეს არის იმ პერიოდის დასავლური ხელოვნების მიღწევაც და შედეგიც და მისი პროდუქტიც და იმ პერიოდისათვის
ჩვენი სივრცე, რა თქმა უნდა, არ ეკუთვნოდა იმ სივრცეს, როცა პოპარტი განვითარდა და პოპარტი იყო ესეთი დომინანტური მიმდინარეობა ხელოვნებაში. საბჭოთა კავშირის სივრცე იყო დახურული ყველანაირი არტისტული ექსპერიმენტისათვის, იმ ექსპერიმენტის გაზიარებისთვის, რომელიც იმ პერიოდის დასავლეთში მიმდინარეობდა და რა თქმა უნდა საბჭოთა სივრცე საერთოდ არ იღებდა ამ გამოცდილებას და ბევრმა არც არაფერი არ იცოდა ამის შესახებ. Ну, ეს გასაგებია, რომ იყო идеологиური სახელმწიფო და ქონდა თავისი მოთხოვნები და თავისი ცენზურა ხელოვნებასთან მიმართებაში. და ეს ცენზურა ეხებოდა ზოგადად პოპარტის თემასაც. Ну, არსებობდნენ რასაკვირველია ის ხელოვანები, რომლებიც ესეთი არალეგალურად და იყო 70-იან წლებში უკვე ისეთი, ну, ეს ერთადაც უფრო ესეთ იმპერიის ცენტრებში ხდებოდა, მოსკოვი ან მაშინდელი ლენინგრადი, ხელოვანები, რომლებიც ქმნიდნენ არაოფიციალურ ხელოვნებას, ну, შემდგომ ისინი იწოდებოდნენ როგორც ნონკონფორმისტები და მათ ნამუშევრებში შეჩნდებოდა ეს თემები, რომელთაც ისინი ვერ გამოფენდნენ და რასაკვირველია, ეს შეიძლება დაჟილიყვნენ კიდეც ამის გამო. Ну, ესეთი იყო რეალობა მაშინდელ საბჭოთა სისტემაში. თუმცა ხატრები მაინც ფიქრობდნენ ამ გამოცდილებაზე, რომელიც ასეთი გავლენიანი და აქტუალური იყო მთელ დასავლეთ სამყაროში. და 70-იან წლებში, როცა ეს უკვე ესეთი დათბობის პერიოდად, რომელიც მოიხსენიება, ჩნდება ესეთი მოვლენა, უფრო კონცეპტუალური პროექტი, რომელსაც საბჭოთა კავშირში მცხოვრები ორი ხელოვანი ახორციელებს და ეს არის პირდაპირი რეაქცია, უბრალოდ ინსპირაცია მათი მოდის ზუსტად პოპარტისგან, მაგრამ ისინი ქმნიან საბჭოთა სისტემის ადეკვატურ ხატრულ პროექტს. სოცარტი ჩნდება ესეთი ტერმინი, რომელიც ეკუთვნის ამ ორ ხელოვანს, ხელოვანების დუეტს. მათი სახელებია ვიტალი კომარი და ალექსანდრ მელამიდი. ეს ძალიან ცნობილი ხელოვანები არიან. მათ მოახერხეს ის, რომ 70-იან წლებში დატოვეს საბჭოთა კავშირი, რაც არ იყო, რა თქმა უნდა, ადვილი მაშინ. მოახერხეს ისრაელში წასვლა თავიანთი ებრაელი ნათესავების წყალობით და შემდგომ ესე აღმოჩნდნენ უკვე ნიუ-იორკში. ნიუ-იორკში მათი კარიერა ძალიან კარგად ვითარდება. ამას, რა თქმა უნდა, პოლიტიკური სიტუაცია უწყობს ხელს. ეს არის ცივი ომის ეპოქა და იმ დროისათვის ამერიკულ სცენაზე, ზოგადად დასავლეთისათვის, ყოველთვის საინტერესო იყო საბჭოთა კავშირიდან წასული ხელოვანი, რომელიც კრიტიკულ ნამუშევარს აკეთებს საბჭოთა სისტემაზე. კომარისა და მელამიდის ნამუშევრები არის ესეთი, რა თქმა უნდა, იუმორით გაჯერებული ვერსია იმ ტიპის, აი, პოპარტი როგორ შეიძლება, ვთქვა, პოპარტის რა ვერსია შეიძლება არსებობდეს იდეოლოგიურ სახელმწიფოში. იდეოლოგიური სახელმწიფოს პოპკულტურას იმ პერიოდში წარმოადგენდა პოსტერები, ესეთი იდეოლოგიური პლაკატები, ну, რეკლამა, ესეთი კომერციული რეკლამა მაშინ არ არსებობდა, მაგრამ გამოსახულებები, ქანდაკებები გარესივრცეში, რაც იყო, ეს ყველაფერი იყო მიმართული, რა თქმა უნდა, იდეოლოგიურ ნიშანზე და იყო, ვთქვათ, იგივე ბელადების გამოსახულებებით, პარტიის სადმე მიძღვნილი სხვადასხვა ესეთი პოსტერები და რასაც იყო ესეთი
ძირითადი აქცენტი საბჭოთა იდეოლოგიისა, ეს იყო შრომის თემა და გამარჯვებული ახალგაზრდობა, ასე ვთქვათ, აი ამათი სიმბოლური ძალიან სწორხაზოვანი გამოსახულებები, რაც უნდა გაეკეთებინათ სოციალიზმის წარმომადგენელ მხატვრებს. აი ეს წარმოადგენდა იმ პერიოდის საბჭოთა სისტემის პოპულარულ კულტურას და კომარი და მელამიდი ქმნიან აი ესეთი სოციალისტური რეალობის შესაბამის პოპ-არტს, ანუ სოც-არტს. ანუ პოპკულტურა ისეთი სახით, როგორც დასავლეთში არსებობდა, რა თქმა უნდა, არ იყო საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირში იყო ის იდეოლოგიური ხელოვნება და ამას იღებენ ისინი საფუძვლად და ქმნიან ისეთ ნამუშევრებს, როგორიც არის მაგალითად სტალინი და მუზები. აი სადაც манера თვითონ შესრულების ეს არის აი რაც არის სახასიათო აკადემიური ნახატი რომლის საფუძველზეც კეთდებოდა ძირითადად სოციალიზმი, სოციალისტური ნამუშევრები არის შესრულებული ზუსტად აი აკადემიური მხატვრობის ტრადიციაში, მაგრამ მათი შინაარსი ამას ვერ დაუკარგავთ აკადემიური სკოლა, აი აკადემიური ნახატის სკოლა საკმაოდ ძლიერი იყო იმ პერიოდში და ეს ხელოვანები ამას ძალიან კარგად ფლობდნენ, თუმცა თვითონ შინაარსი და გზავნილები რა თქმა უნდა იყო ესეთი ტოტალიტარული სახელმწიფოსათვის შესაბამისი. და ეს ნამუშევარიც მაგალითად, როგორიც არის სტალინი და მუზები, წარმოადგენს ესეთი ტიპიურ გამოსახულებას სტალინისა, როგორსაც ქმნიდნენ სტალინის სიცოცხლეში და მისი კულტის აქტუალურობის ეპოქაში, და მასთან ერთად არის გამოსახული ბერძენი ქალღმერთი, რომელიც, ასე ვთქვათ, გამოსახავს თითქოს მის ესეთი თაყვანისცემასაც და ესეთი ფარველობასაც აი ამ ფიგურის მიმართ. ეს გამოსახულებები ძალიან პოპულარული და ესეთი დაფასებული გახდა, როგორც აღნიშნე, დასავლეთში და სოც-არტი გახდა ესეთი კონცეპტუალური ვერსია თვითონ პოპ-არტის, პოპ-არტით ინსპირირებული კონცეპტუალური ვერსია, რომელსაც ასევე გამოუჩნდა თავისი მიმდევრები, სხვადასხვა ხელოვანები, რომლებიც აი ამ სტილში მუშაობდნენ, თუმცა უშუალოდ თვითონ სოც-არტი და მისი ძირითადი ნამუშევრები არის დაკავშირებული აი ამ ორი ხელოვანის, კომარისა და მელამიდის სახელთან. პოპ-არტის თანამედროვე ვერსიებიც არსებობს, რასაც უკვე ახალი პოპ-არტი ქვია უახლეს ხელოვნებაში და ისი ძალიან ცნობილი წარმომადგენელი არის ჯეფ კუნსი, რომელიც ასევე ყველამ იცის. ჯეფ კუნსის ვერსია პოპ-არტისა, რა თქმა უნდა, განსხვავდება იმისგან, რასაც ვორჰოლი ან ლიხტენშტაინი აკეთებდნენ. მისი ვერსია უკვე სრულიად სხვა რეალობაში მოქმედებს. ეს არის კონსუმერიზმის კიდევ სხვა საფეხური, როგორც ვთქვათ, იგივე სოფლიო კაპიტალიზმის განვითარების კიდევ სხვა დონე, გლობალისტური სამყაროს ვერსია, სადაც რეკლამამ შეიძინა კიდევ ახალი ძალა და მისი უნარი манипуლირებისა და ზემოქმედებისა კიდევ უფრო გაზრდილია ტექნოლოგიების განვითარების საფუძველზე. რას აკეთებს ჯეფ კუნსი? ჯეფ კუნსის ნამუშევრებში
ხედავთ ტიპიურ პოპ-არტისტულ იმიჯებს, გამოსახულებებს აღებულს შოუ-ბიზნესიდან. ეს არის ისევ რეკლამების თემა, ეს არის პრიალა ზედაპირების თემა. ცნობილია მისი ესეთი აი ბუშტებით გაკეთებული სკულპტურები, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს აი ბუშტებით გაკეთებული სათამაშოები რო არის, აღიქმება ისე, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ეს არის სრულიად სხვა ფაქტურა, ეს არის ძალიან ძვირადღირებული მეტალით დამუშავებული, შეღებილი, სარკისებური პრიალა ზედაპირი. ეს პრიალა ზედაპირი არის წამყვანი მისი ნამუშევრისათვის, ნამუშევრებისათვის. თვითონ ამბობს, რომ მის ნამუშევრებში ის არ არის ესეთი კრიტიკას არ ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, კრიტიკული მიდგომით ამას არ აკეთებს, თუმცა ინტერპრეტაციები, რა თქმა უნდა, ისეთი არის, რომ მის ნამუშევარს განიხილავენ ხოლმე როგორც კრიტიკულ ნამუშევრებს თანამედროვე სამყაროსი და თანამედროვე გარემოსი, სადაც ყველაფერი არის მიმართული ზუსტად პრიალა ზედაპირზე და ესეთი ეფექტის მომხდენ გამოსახულებაზე, რომელიც გავლენას ახდენს თავისთავად თვითონ მაყურებელზე. ის აკეთებს აი პრიალა ზედაპირის უტრირებას, თუ რაღაც არის, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ პროდუქციაში პრიალა ზედაპირის მქონე. ჯეფ კონსის ნამუშევრებში ის არის ასმაგად კიდევ უფრო პრიალა და ეს პირველ რიგში გვხვდება თვალში ზუსტად ეს ზედაპირი, სარკისებური ზედაპირი, რომელიც არის თითქოს ილუზიაც და თითქოს ესეთი რეალობაც. აი ესეთი რეალობას რომ აჩვენებს როგორც როგორც ერთგვარ ზმანებას, როგორც მოჩვენებას, სადაც როგორც ვთქვათ, მედია სივრცეში გამოსახულება როგორი შინაარსისაც არის, როგორი სტრუქტურისაც არის, რომელიც ასევე არის ეფემერული, არის მოჩვენებითი, ზუსტად აი ამ ეფექტს ქმნის მისი ნამუშევრებიც. ასევე ძალიან პოპულარული არის თანამედროვე იაპონელი წარმომადგენელი პოპ-არტისა ტაკაში მურაკამი, რომელიც ასევე როგორც უორჰოლი თავის დროზე პირდაპირ არის დაკავშირებული სხვადასხვა ბრენდებთან და ის თანამშრომლობს კიდეც ამ ბრენდებთან და მისი თემა, რომელსაც ის უკვე არტ ვერსიაში ავითარებს, არის აღებული ასევე პოპკულტურიდან, კონკრეტულად იაპონური პოპკულტურიდან. ეს არის ანიმაციის თემა. Ну, ეს ანიმეა და რომლის იმიჯებსაც ის ძალიან ეფექტურ, ძალიან დიდ ინსტალაციებად, სკულპტურებად, სხვადასხვა მედიუმებში შესრულებულ ნამუშევრებად აქცევს. ერთი შეხედვით ეს არის თვალისთვის ძალიან თითქოს უწყინარი და ესეთი პოზიტიური, მხიარული და ბედნიერი გამოსახულებების მაჩვენებელი სურათები, მაგრამ თუ ამას ძალიან ახლოს დაუკვირდებით, საკმაოდ აგრესიულ, დესტრუქციულ შინაარსებსაც იპოვით.